Ivanovici, mă rog, tehnicul bază, ce am văzut, dar să n-a crezut să ca totul os. Da, e niște autor super, nu controlul lichna, Ucraina, dar Platon, Alexandru, vor să spunem, nu s-a dat obis doni, ce am orice vota. Ăla... Componenți? Ăla componenți, dar până unde. Atât funcționa lor, nu s-a dat obis doni. Tabale chiar, o să se apătă rar să vă da. Controlul lichna, prosim, tuneli, Ucraina, ეს კაკეთი და მატერიალურ-ტექნიკური ბაზის გამოჯობესება ჩვენ წელს ფედერაციის მიერ შესწრებული იქნა ძვირადღირებული თანამედროვე ტიპის ნავები 25 ტურებში 5 ბო და წელს დასაც 5 ნავი შესწრებული საერთაშორისო ოლიმპიურმა კომიტეტმა მოკმა ეს იგი 36-40000 დოლარამდე გამოგვიცხა ფული ფიად მნიშვნელოვანია გადაწყდეს ფედერაციისთვის სანიშნოსნო ფედერაციის სანიშნოსნო ბაზისთვის ტერიტორიის ნუ გამოყოფა ან დაბრუნება რა ხოჩი და თუ დაგვეხმარება ბატონი ბაქარი რა თქმა უნდა და სხვები და სხვები იმედი მაქვს თუ იქნება ეს გადაწყვეტილება ფოთში გვექნება მსოფლიო დონის სპორტული კომპლექსი მე ვარ უბრალოდ ხოვნა ბაქარი ხოჩი წარდებოდა ყოველთვის რიონზე რიონზე სამკუთხარო სრული დისტანციაა 4 კილომეტრიანი დისტანციაა. მიღებით რიონ სრულიდან 10 კილომეტრიანი დისტანცია. კილომეტრიანი დისტანცია არის ნუ იუნიორები B, ანუ 16 ლამდე. ზეგავენას ბრახტას რაკონის განვითარებაზე შეხედულად მერე ზევით ვინც არის 18 ლამდე ბავშვი 23-ე დიდი იმ 1000 მეტრის დისტანცია საკმარისი არა, ნახევარია დისტანცია. თუ შევძლებ, რომ გამოვიდანოთ ალთაყვაში, ჩავატაროთ კაპარჯინაზე ეს შეჭიდება. ეს იყო ჩვენი ყრილობა, სპორტის ფედერაციის ყრილობა. განვიხილეთ ყველა საჭიროა საკითხები, რომელიც იგრაფეს ეს რეგში. ეს იყო დაგეგმილი ფონაზიება. ჩვენ ყურადღებით ვადევნებთ თვალს ამ სპორტის განვითარებას. ყურადღებით ვადევნებთ ამ სპორტში მიმდინარე მოვლენებს და იმედი გვაქვს, რომ თითოეული გადაწყვეტილება, თითოეული მოქმედება ამ სპორტში ჩართული ადამიანების მხრიდან იქნება მიმართული და ამოსავალი წერტილი იქნება ბავშვის ინტერესებით.